nu premier ministru. Brigada și mi-mi dinare eu, tecma calendrit, gatuali stine buli, conizie, bebi. Დღეს მეორე ბრიგადა სენაკში ეწვია საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Შეამოწმა საბრძოლო მზადყოფნა, გაეცნო ინფრასტრუქტურას, იმ ცვლილებებს, რაც ერთი წლის განმავლობაში განხორციელდა. Moismina Gegma, განვითარების, როგორც ბრიგადის ასევე მისი მონაწილეობა საერთაშორისო ოპერაციებში, შეფასებები ძალიან მაღალია და მთავარი არის რომ ასევე პრემიერ-მინისტრმა გარკვეულწილად ხელშეწყოფა ინფრასტრუქტურული განვითარების დაპირდა მეორე ბრიგადას, ეს ბუნებრივია შესრულებული იქნება. Მე ძალიან მიხარია რომ დღევანდელი დღით ჩვენი ჯარისკაცები მეორე ბრიგადის პირადი შემადგენლობა ძალიან ბედნიერია იმით რომ ესეთი მხარდაჭერა არსებობს მთავრობის თავმჯდომარისგან.